საღამოშვიდობის მეგობრებო, როგორ ხართ? დაშლებით. ესე იგი, მე მოვედი სახლში ჩემთან. გაინტერესებთ რაღაც ვიღაცაები? გადავიდე ნაწყვეტები და გაჩვენე, რა თქმა უნდა. დავთავა მის მასალათმეზა აგიწყვეტ. მეძე მალე მოახერხებ. ადედუნას გაუჭირდა ძიძღუნებს. ნახე, სუ ჭამ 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 გადაჭამა ქაულობა. უყურე უყურე. მოკლედ, მე დაკვირდები მე ხარი უკა და შილიან რაღაც რაღაცა კიდე აქეთ. თემოს გაჩენეთ ზემოთ რამებია. დაო. Да. Не рахачево. Что-то рагацо. Вот здесь. Атана. Ехал гуня не рахрова. Дяди. Кади. Моке. Ана. Аги тут тацоли на аузаурия, ვერ მოგასმინე. Дяди таба. ეგერ ჩემი ფლავი. სუპერი. ძალიან ლამაზია. ნაგეთ? ეს დედა, ეს ვისი კომპოტი? თუთა? მაყვალი. მაყვალი, ხო? მაყვალი. მერეკონდე მერენაბოშ გოგო ნაი დაი ჩემ სახლში ვარ მე აგენაც კიდე არის განათებები ესე იგი мама ჩემი და ბიძა ჩემი არიან ისინი რა ქვია ხმაურიანები და არ გაიგვიდეთ ხმა რო გაიგოთ გამოდი მოდი დედა მოდი დედი გასათმეა შემოვედი და დავდივარ ძალიან ჩას ჩას კი ეს ეს არის ჩემი ძლის ოთახი გადაცვალე. აი, ნახეთ, ესენი არიან რემონტში. სიმართლე გითხრათ, ჰა? ალადგე, ალადგე, უყური დაშვება. ალადგე, დედო. ჩემს ოთახს გაჩენებთ. ეე, დაჭიქი მანდ. ალადგე, დე. ჩემს ოთახს გაჩენებთ, აი? ეს არის ჩემი ოთახი. იყო უფრო სწორად. არ გამიგრია შპალები და ჩემ ძალსაც არ გავკრავს, იმიტომ რომ აი ნახეთ, ფასაკარია. ეს მაჩუკა ჩემმა ძმაკაცმა. მოკლედ, ძალიან უბრალოა, მაგრამ ძალიან უყვარს ეს ოთახი. ძალიან ბაჭაჭული, ნახეთ, მეზობლის სახლი მოჩანს. აგე. ჩემი მეზობლის აგერ იქით ნათლია ჩემის. იქით კიდე არის სახლები. იქით წყალია. მდინარე მე გაჩვენებთ. ნაკეთ ესე გენაცვალეთ. ნაკეთ ის გოგოშა და ხოხავო დიდი. გოგო! ბუნჯულა! ბუნჯულა! დედას ბუნჯულა! დედას გუნჩულა. დაიცადეთ ნახეთ დედა რა დღეში არიან ჩემი ბავშვები. რა დღეში არიან ჩემი ბავშვები. ადა, გამოძვერიდე. ადა დუნა. გამოვიყვანო ერთი წამი. ვაიმე. ნეკი. გამოდი გოგო. გამოდი გოგო. გამოდი. აქ მივარჩინე ერთი წამი.
მოდი დიდასი დაჩვენებ ხა ისინი ლებს აკეთებენ აქ სახლში რემონტი აქვს რემონტი აქვს ყველგან რემონტი აქვს ესენი მიედებიან მოედებიან და რას აკეთებენ გონი თვითონაც არ იციან აი ეს აი უღოლეთ უჯი აი აი აგე და ეს არ მენახავი ა ჩურჩხელა ხა აი იქით არის მდინარე გაჩვენებთ მე აი ნახეთ ნე სათურია გდედა ჩემს აქ ყანა გვაქვს ბატონო აქ ჩემ ძაზუ გიდია ისინი რა ქვია რა გინდა გოგო აი აი ბატონო აი ჩემი მოკუნდულა ირლის ხმა მესმის თითქოსა ვიღაც ტიროდეს. სა. აკე. იქი. ხო. ბავშვები სად არიან? ვინმე ხო არ მოკვდა? აი. ხო გეუბნებით აა რემონტი არიან, აგე? იქით ბიძა ჩემი აშენებს სახლს, გენაცვალე. აი. ორი დიდი მსხლის ხემა ქაქ სახლში. მოკუნდულა. მოკუნდულა გამომარჩვი. მოაი, ცენტად. ე, ბავშვი, ხილა. აში. ნება. გადა უღო თამათ. დედი. დე. გოგო. ყავილები არ არის ჩე. ამას. მაგრამ იქით როზები მაქვს. ვარდები. მე დავორგეს ხვათა შორის, აქ რომ ვიყავი მაშინ გენაცვალეთ. ნაგეთ. აი. ესე მაგ. წყრივში. აი. მაგრამ ამ იმებმა დეკორატიული როა. თუ რა არის ეს? დამალეს, მაგრამ ესენი იზრდებიან ძალიან მაღალზე და მოვალ მე აქ მაშინაც გაჩვენებთ. აი, რზუინი. თუ რა ქვია მას? რა ქვია მას? ეში. აუ, როგორ მეყავს ამ ხალიმე. ნაგერ მეგობრებ. ეს არის აქ ჩემი ეზოს თხილნარი. ნაგერ მეზობლის კიდე გვერდზე. აქედან ჩავდიოდით მდინარეზე. იმედია გველები არ იქნებიან და სადმე არ გადავეყრები. იმიტომ ძალიან მიშინია გველების. ნახეთ რამდენი ქვებია ჩვენ სეზონში. ეგ რა არის ეს არაფერი? რამდენი გვაქვს? მოგროვებული და გადაყრილი. ეს არის ახალი თხილი. ეს იქნება 1-4 წლი ის მგონი. ხო. ძალიან ძველი არის. აქეთ ჯერ ხელი არ გიხლიაო დედა ჩემმა. უნდა გავაკეთოთ. ძალიან ისეთი არა. აქეთ კი კაია, მაგრამ იქით აი მე როგორ მეშინია. არ მინდა რამე რო იყოს. დედიკო როგორ მეშინია. მალე ის მინდა რომ გაჩვენოთ წყალი. ნახეთ გზა როგორ ჩადის. ბავშვები დავტოვე. იმედია უვნებლები დამხდებიან. მაგრამ ეს უნდა მეჩვენებინა რომ შეკპირდით. გაჩვენებთ მე. ეს სულ ჩვენია. თხილნარი, მაგრამ აი, იცით როგორ არის?
არ მოდის ხოლმე ძალიან ბევრი. აი აგრე. 5 წუთიც არ მოვდივარ, ხო ხედა? და აგე. ნახეთ. აი, იქით დაგაცვალიერებინებ ხვალ, ჩავა. ნახეთ. აი, ხიდი მოსჩანს, თუ ხედავ. საქანელა ხიდი. ეხა აქ წყალი იყო ადიდებული და აი იქ ნახეთ. ნაგავიც კი ამოგრევებული. ერთ იმაზე. აი. მეიგრე. ნახეთ როგორი კარგია. აი, აქედან ხტებოდით ხოლმე. უყურეთ? აი. აქედან. აქ ძველებიც იყო, ძველი თხილი. აი აქ. ოღონ მამაჩემა მოჭრამები, ხო იცით, ახალსტოვები. ნახეთ. იმედია არ ჩავარდები. აი ეგრეა. აი ნახეთ იქით როგორი გაშენებული აქვს. კიდე. აი. ეგრე იქით. მიედინება. ეს არის მდინარე ინწირა. აი. იქ ზემოთ ცხოვრობენ. მოკლედ ნახეთ როგორი კამკამაა. ნახეთ, ახედავ. აი, ეგრე. ესე. აი, იქით კიდე არის. ეს ჩვენი ეზო იქით მთავრდება კიდე. მიგეუბნებოდით იაიებს და ენძელებს, კრიფავდით მეთქი და მიგქონდა სულ დედა ჩემისთვის თქო. ნახეთ, იები ეხლა ამოდიან აგერ. ენძელები იყო კიდე ქვეყნის. მაგრამ ეხლა ვერ ხედავ რატომღაც. არ ვიცი. აი ეს. ნახეთ ზემოთ როგორი ფერდობია იქით. ხო ნახავთ ეხა რო ალა. ნახავთ. აი ეგრე. დიდი არაფერი არ არის, მაგრამ აი წვიმა დაიწყო, უნდა გავასწრო. მაინც ლამაზია აქაურობა. მიყვარს. მიდი, არაფერი არ მოხდა. აი. ნახეთ. ძაღლის მეშინია, ჩემებს ყავს დიდი ძაღლი. მალამუტიო მგონი, რა ვიცი. არ ვიცნობ. ხო გითხარით, 2 წელია არ ვარ. მოკლედ აქ. ახალი ისიც აქვთ. თხილის ნერგები, ნახეთ. სუპაჭაჭონები. აი. აი. აი ისი.